ამ მოდულში შევეხებით ოჯახის მხარდაჭერის პოლიტიკის შესახებ საერთაშორისო და ეროვნულ სამართლებრივ გარემოს. ოჯახის მხარდაჭერის პოლიტიკის მიმოხილვისას მნიშვნელოვანია მშობლებისა და მზრუნველობის შესახებ ევროკავშირის 2019-1158 დირექტივით დადგენილი სტანდარტები, რომლებიც მამობის, მშობლობის და მზრუნველობის გამო შვებულებებს ინდივიდუალურ უფლებად მოიაზრებს. ასევე მშობლებისა და მზრუნველებისთვის სამუშაო რეჟიმის მოქნილობის მექანიზმებს განსაზღვრავს. საგულისხმოა ევროპის საბჭოს 92-85 EEC დირექტივა, რომელიც ორსული, ახლად ნამშობიარები და მეძძური თანამშრომლების უსაფრთხოების და ჯანმრთელობის გასაუმჯობესებელი ნაბიჯების მიზნით ორსულობის და მშობიარობის გამო შვებულების მინიმალურ ხანგრძლივობას და ანაზღაურებას ადგენს. დირექტივა არ განსაზღვრავს შვებულების ანაზღაურებაზე პასუხისმგებელ პირს და სხვადასხვა წევრი სახელმწიფოს შიდა რეგულაციის მიხედვით ეს შეიძლება იყოს დამსაქმებელი, სახელმწიფო ჯანდაცვის ფონდი ან ორივე ერთად. გაეროს ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის მიხედვით ყველას აქვს შრომის, სამუშაოს თავისუფალი არჩევის, სამართლიანი და ხელსაყრელი სამუშაო პირობების და უმშევრობისგან დაცვის უფლება. ყველა დასაქმებულს აქვს უფლება იღებდეს სამართლიან და დამაკმაყოფილებელ გასამრჯელოს, რაც უზრუნველყოფს ღირსეულ ადამიანურ არსებობას როგორც მისთვის, ასევე მისი ოჯახისთვის და რომელსაც აუცილებლობის შემთხვევაში უნდა დაემატოს სოციალური უზრუნველყოფის სხვა სახსრები. ასევე გაეროს კონვენცია ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვის შესახებ წევრ სახელმწიფოებს ავალდებულებს აკრძალონ სამუშაოდან დათხოვნა ორსულობის მიზეზით, ორსულობის ან მშობიარობის გამო შვებულების მიზეზით, სამუშაოდან დათხოვნისას ოჯახური მდგომარეობის გამო დისკრიმინაცია. ასევე შემოიღონ ანაზღაურებადი ან შესაბამისი სოციალური დახმარების შემცველი შვებულება ორსულობის და მშობიარობის გამო. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ILO-ს საოჯახო პასუხისმგებლობის მქონე დასაქმებულთა 156 კონვენციის მიხედვით საოჯახო პასუხისმგებლობის მქონე დასაქმებულის განმარტება ორგვარია და მოიცავს: პირველი, პასუხისმგებლობას ერთი ან მეტი დამოკიდებული ბავშვის მიმართ. მეორე, პასუხისმგებლობას სხვა უახლოესი ოჯახის წევრების მიმართ. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის 156 კონვენცია ხაზს უსვამს იმ ფაქტს, რომ საოჯახო პასუხისმგებლობა შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი შემზღუდველი ფაქტორი დასაქმებულთათვის, რადგან ასეთი მოვალეობები, ჩვეულებრივ, კონფლიქტში შემოდის შრომის ბაზრის პასუხისმგებლობასთან, რასაც პოტენციურად შრომის ბაზრისთვის უარესი შედეგები მოაქვს. მაგალითად, დისკრიმინაცია დაქირავებისას, დაბალი ანაზღაურება, უმოქმედობის მაღალი რისკი და ასე შემდეგ. ILO-ს მიერ შემუშავებული დედობის დაცვის კონვენცია ხელს უწყობს ყველა ქალის თანაბარ მონაწილეობას სამუშაო ძალაში და დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის და უსაფრთხოების დაცვას. კონვენცია იმ მინიმალურ სტანდარტებს ადგენს, რომელთა დანერგვაც საჭიროა ორსული ქალების და დასაქმებული დედების ადეკვატურად დასაცავად შრომის ბაზარზე. 2020 წლის მარტიდან კონვენცია ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს მოიცავს, როგორებიცაა ჯანმრთელობის დაცვა, დედობის შვებულება ავადმყოფობის და გართულებების შემთხვევაში, შვებულების ანაზღაურება, დისკრიმინაციის აღმოფხვრა და მეძუძური დედების უფლებები. ევროკავშირში საკანონმდებლო ინიციატივების მიღების მიზეზი სწორედ ის ფინანსური დანაკარგები გახდა, რაც გამოწვეული იყო შრომით ბაზარზე არსებული უთანასწორო გარემოთი. ევროკავშირის არსებული მიდგომა გულისხმობს, შრომით ურთიერთობებში შეინარჩუნოს მშობლებისა და მზრუნველების არსებული უფლებები. დაამატოს რეგულაციები, რომლებიც ევროკავშირში უთანასწორობის იმ მონაცემებს უპასუხებს, რომლის მიხედვითაც ქალების დასაქმების საერთო მაჩვენებელი მნიშვნელოვნად მცირე იყო კაცებთან შედარებით, ხოლო მზრუნველობითი ვალდებულებების გამო ქალების 20% შრომით ურთიერთობებში არ მონაწილეობდა. მნიშვნელოვანია მსოფლიო ბანკის 2021 წლის ანგარიში, რომლის მიხედვითაც საქართველოში შრომის ბაზარზე გენდერული სხვაობა 19% შეადგენს. სამუშაო ასაკის ქალების მხოლოდ 43% მონაწილეობს შრომით ბაზარზე
რის შედეგადაც ეკონომიკური დანაკარგი ქვეყნის მშპ-ს 11%-ს უტოლდება. გარდა ამისა, ქალები და კაცები კონტრაქტით განსაზღვრული შრომითი ურთიერთობების თვალსაზრისითაც განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ვინაიდან ქალები ძირითადად ოჯახში დაკისრებულ და მზრუნველის როლებს ირგებენ, რაც განსაკუთრებით პატრიარქალური საზოგადოებისთვისაა დამახასიათებელი. კაცებთან შედარებით ისინი მეტ დროს ატარებენ სახლში და უფრო ხშირად ასრულებენ არაანაზღაურებად ოჯახურ სამუშაოს. შედეგად კი ქალები კაცებზე მეტად ზარალდებიან მზარდი კონკურენციის ზეწოლით და კარიერული წინსვლის შეზღუდული შესაძლებლობებით. სწორედ ამიტომ, თანაბარ ანაზღაურებასთან ერთად, გენდერული თანასწორობის მისაღწევად კომპანიები უნდა ცდილობდნენ, რომ ერთი და იგივე შედეგი და პრივილეგია უზრუნველყონ კაცებისა და ქალებისთვის. მათ შორის ქალები სრულად უნდა იყვნენ ჩართულნი სამუშაო ადგილზე. არ უნდა ხდებოდეს მათი დისკრიმინაცია ოჯახური და შვილებზე ზრუნვის ვალდებულებების გამო და თანაბარი წვდომა უნდა ჰქონდეთ წამყვან პოზიციებზე. სამუშაო ადგილზე ქალებისთვის არსებული ბარიერების გამოსახატად დამკვიდრდა ტერმინი, ეგრეთ წოდებული წებოვანი იატაკი, რაც გულისხმობს მადისკრიმინირებელ დასაქმებას ან სახელფასო მოდელს, რომელიც დასაქმებულებს ძირითადად ქალებს დაბალი რანგის სამუშაო ადგილებზე ან სახელფასო სკალაზე ათავსებს, დაბალი მობილობის და კარიერული წინსვლისკენ უხილავი ბარიერების პირობებში. ოჯახის მხარდაჭერის პოლიტიკის სხვადასხვა მოდელთა შესადარებლად მოცემულია ევროკავშირსა და საქართველოში არსებული საკანონმდებლო პრაქტიკა. ორსულობისა და მშობიარობის გამოშვებულების თვალსაზრისით, ევროკავშირში განსაზღვრულია ორსულობის და მშობიარობის გამოშვებულება მინიმუმ 14 კვირის ვადით, საიდანაც სავალდებულოა სულ მცირე 2 კვირის გამოყენება. ასეთი ტიპის შვებულება ანაზღაურებადია. ანაზღაურების ოდენობა უნდა შეესაბამებოდეს სულ მცირე იმ თანხას, რაც გათვალისწინებულია ჯანმრთელობის, ავადობის გამოშვებულებით. საქართველოში დასაქმებულს თავისი მოთხოვნის საფუძველზე ეძლევა ორსულობისა და მშობიარობის გამო ანაზღაურებადი შვებულება 126 კალენდარული დღის ოდენობით, ხოლო მშობიარობის გართულების ან ტყუპის შობის შემთხვევაში 143 კალენდარული დღის ოდენობით. ანაზღაურება გაიცემა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფულადი დახმარების ფორმით, ჯამურად არაუმეტეს 2000 ლარის ოდენობით, თუმცა დამსაქმებელს აქვს დისკრეცია გასცეს დამატებითი ანაზღაურება. ევროკავშირის დირექტივის მიხედვით, მშობლობის გამოშვებულება თითოეული მშობლის ინდივიდუალური უფლებაა, რომლის ხანგრძლივობაა 4 თვე, მათ შორის 2 თვე არის არაგადაცემადი, რაც გულისხმობს აღნიშნული პერიოდის მხოლოდ კონკრეტული მშობლის მიერ გამოყენების შესაძლებლობას, რაც მამებს მეტ მოტივაციას აძლევს, არ დაკარგონ ან გამოიყენონ კუთვნილი შვებულება, რადგან მას დედა ვერ გამოიყენებს. აღნიშნულ მინიმალურ მოთხოვნებს საქართველოს შრომის კოდექსი პასუხობს. დირექტივა ასევე მნიშვნელობას ანიჭებს ანაზღაურების საკითხს და განსაზღვრავს, რომ არაგადაცემადი 2 თვის განმავლობაში ანაზღაურება უნდა იყოს იმ ოდენობის, რომ წაახალისოს ორივე მშობელი ბავშვის მოვლისთვის აიღოს შვებულება. ამ სტანდარტს საქართველოში შეთავაზებული ანაზღაურების პოლიტიკა ვერ აკმაყოფილებს. თავის მხრივ, არაგადაცემადი შვებულება მნიშვნელოვანი ფაქტორია, რაც გულისხმობს თითოეული მშობლის მიერ კუთვნილი შვებულების ინდივიდუალურად გამოყენების აუცილებლობას და ახალისებს მამების მიერ ბავშვის მოვლის გამო შვებულების გამოყენებას. მნიშვნელოვანია იმის განსაზღვრა, თუ რა პერიოდამდე შეუძლია მშობელს ამ ტიპის შვებულების გამოყენება. ამ საკითხის შესახებ დირექტივის რეკომენდაციაა, რომ მშობლობის გამო შვებულების გამოყენება შესაძლებელი იყოს 8 წლამდე ბავშვის შემთხვევაში. წინამდებარე სლაიდზე მოცემულია ერთი მხრივ ევროკავშირის ქვეყნებში მამობის შვებულების გამოყენების პირობები, ხოლო მეორე მხრივ საქართველოში მამების მიერ ბავშვის მოვლის გამო შვებულების გამოყენების შესაძლებლობა. მართალია, საქართველოში ბავშვის მოვლის გამო შვებულებით სარგებლობა მამებსაც შეუძლიათ, თუმცა მნიშვნელოვანი ფაქტორია ტერმინის დამკვიდრება, მამობის გამო შვებულების ცნების შემოტანა და ამ საკითხის მიმართ ცნობიერების გაზრდა, რადგან მას არსებითი ფსიქოლოგიური ეფექტი აქვს და ხშირად უპირისპირდება საზოგადოებაში დამკვიდრებულ სტერეოტიპს. ქალისთვის მხოლოდ ოჯახზე მზრუნველის, ხოლო კაცისთვის
მხოლოდ ოჯახის ფინანსურად უზრუნველყოფის როლის თაობაზე. მნიშვნელოვანია ევროკავშირის დირექტივით განსაზღვრული რეგულაციები, რომელიც 8 წლამდე ასაკის ბავშვის მშობლებისთვის ადგენს მოხერხებული სამუშაო რეჟიმის შესაძლებლობას. საქართველოში ასეთი ტიპის სამუშაო პირობები კანონმდებლობით არ არის გათვალისწინებული. სხვა ტიპის შვებულებებიდან ევროკავშირში გათვალისწინებულია მზრუნველობის შვებულება. წელიწადში 5 დღე. გათვალისწინებულია ასევე მზრუნველობის შვებულება გადაუდებლობის შემთხვევაში. საქართველოში არსებობს დამატებითი შვებულება ბავშვის მოვლის გამო, თუმცა არ არის გათვალისწინებული შვებულება ხანდაზმული ან შშმ პირის მზრუნველობის გამო.